2020 წელს ვემშვიდობებით. ეს წელი უმძიმესი აღმოჩნდა მსოფლიოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი მოსახლეობისთვის. მინდა აქ და ახლა მიუსამძიმრო ყველას, ვინც ამ ურთულეს პერიოდში დაკარგა ოჯახის წევრი, ახლობელი თუ მეგობარი. პანდემიამ შეცვალა მსოფლიო, შეარყია ეკონომიკა, ჩაგვიკეტა საზღვრები, ჩვენს შეგვცვალა, შიში ჩაგვინერგა. პანდემიამ დაგვანახა, რომ გადარჩენა მხოლოდ სოლიდარობით, ერთმანეთის ნდობით და გაფრთხილებით შეიძლება. პროფესიონალიზმი და პასუხისგებლობა დაავადების დამარცხების ერთადერთი გზაა. მთავარია არ მივეცეთ სასოწარკვეთილებას, რამე თუ ყველაფერს ცუდს კარგი მოსდევს. პირველ რიგში ეს ეხება ჯანდაცვის სფეროს. მისი წარმომადგენლები, ეპიდემიოლოგები, ექიმები, ექთნები, სასწრაფოს მუშაკები ფრონტის წინა ხაზზე იდგნენ. უშუალოდ განიცადეს ყველა დარტყმა და დანაკარგი. მათ შორისაც დიდი ამსხვერპლი, თუმცა იმავდროულად აღმოვაჩინეთ, რომ ჩვენ გვყავს მსოფლიო დონეს პროფესიონალები და ჩვენმა ჯანდაცვის სისტემამ გაუძლო იმას, რასაც ჩვენზე ძლიერმა ქვეყნებმა ვერ გაუძლეს. ამას არ ველოდით და გაგვიკვირდა კიდევაც. ამით ჩვენ დავიმსახურეთ მსოფლიოს მხრიდან მაღალი შეფასება, რამაც განაპირობა მასშტაბური საერთაშორისო ფინანსური მხარდაჭერა. პანდემიის მართვის პროცესში ძალიან დიდი ტვირთი და პასუხისგებლობა დაეკისრა ჩვენს პოლიციას და თავდაცვის ძალებს. აქაც შეგვიძლია ვიამაყოთ იმით თუ როგორ თავდადებითა და რა ეფექტურად გაართვეს მათ თავი ამ ურთულეს და უჩვეულო სიტუაციებს. მსოფლიო კარანტინმა ძლიერი დარტყმა მიაყენა ჩვენს ეკონომიკას, კერძოდ ტურისტულ სფეროს. თუმცა შიდა ტურიზმის პოპულარიზაციამ ბევრ ოჯახს მისცა საშუალება საქართველოს ხელახლა აღმოეჩინა, ბევრს სოფლად დაბრუნების სურვილი გაუჩინა. ამით ჩვენ ყველამ ერთად მოვახერხეთ შევხიდებოდით ჩვენი ეკონომიკის ერთ-ერთ ყველაზე მძიმედ დაზარალებულ სფეროს. განათლების სფეროში ერთის მხრივ ახალგაზრდებისთვის რთული აღმოჩნდა დისტანციური სწავლება და დამთვრუნველი ერთმანეთთან კონტაქტის დაკარგვა. თუმცა არ გამოცხადებულა აკადემიური წელი და ერთიანი ეროვნული გამოცდები შეუფერხებლად ჩატარდა. ყველაფრის მიუხედავად, ჩვენ აქაც შევძელით ის, რაც ჩვენზე ბევრად ძლიერი ქვეყნებისათვის ძნელი წარმოსადგენიც იქნებოდა. გაიხსნა ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი. კულტურაზე ძალიან მძიმედ აისახა პანდემია. დისტანციური ფორმატების მიუხედავად, ეს სფერო პრაქტიკულად გაიყინა, რადგან კულტურა პუბლიკის გარეშე ძნელად თუ ცოცხლობს. ამ ფონზე ძალიან ვამაყობ იმით, რომ სრულყოფილად ჩავატარეთ ეროვნული და ვაჟა-ფშაველას სახელობის პრემიების სახელმწიფო კონკურსები. შევკრიბეთ კომისიები, მივიღეთ მსოფლიო დონის სამეცნიერო ნაშრომები და ლიტერატურული ნაწარმოებები, გამოვავლინეთ გამარჯვებულები. პანდემიის გამო დაჯილდოების ცერემონია ჯერ ვერ ჩატარდება, მაგრამ მინდა ამ ახალი წლის ღამეს გაგაცნოთ გამოვლენილი ლაურეატები და ერთად მივულოცოთ მათ ეს დიდი წარმატება, რომელიც ქვეყანას ასახელებს. ვაჟა-ფშაველას სახელობის სახელმწიფო პრემია ლიტერატურასა და პოეზიაში მიენიჭა პოეტსა და მთარგმნელს დავით წერედიანს. წუხვარ, რომ მას ეს მნიშვნელოვანი აღიარება სიცოცხლეში არ ერგო. ეროვნული პრემიის გამარჯვებულები კი ქიმია ბიოლოგიის დარგში ერთობლივი ნაშრომისთვის არიან გიორგი კვესიტაძე, გია ხატისაშვილი და თინათინ სადუნიშვილი. ფიზიკის დარგში ალექსანდრე შენგელია. ერთადერთი სფერო, სადაც პანდემიამ აქტივობა ვერ შეანელა, პოლიტიკაა. მძიმე პოლიტიკური წელი ჰქონდა, თუმცა აქაც შევძელით და მივიღეთ კონსტიტუციური ცვლილებები, ახალი საარჩევნო კოდექსი. ჩავატარეთ არჩევნები, რომელიც საერთაშორისო თანამეგობრობამ შეაფასა როგორც სამართლიანი და კონკურენტული. შედგა პარლამენტი. პანდემიამ ერთი რამ მაინც ვერ შეცვალა, ოკუპაცია და ჩვენი ტკივილი.
დღეს მან კიდევ უფრო დაამძიმა ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე ცხოვრები მოსახლეობის ისედაც უმძიმესი მდგომარეობა, თუმცა დაგვანახა, თუ რამდენად აუცილებელია სამომავლოდ გამოვნახოთ სოლიდარობისა და ურთიერთდახმარების გზები, ანუ გზა ოკუპაციის დასაძლებად. მთავარი მიღწევა კი ის არის, რომ ურთულესი პირობების მიუხედავად ოკუპაციისა და მძიმე რეგიონალური კონფლიქტების ამ პატარა ქვეყანამ შეძლო და შეინარჩუნა სტაბილურობა, მდგრადობა და სხვებსაც არაერთ გზის აჩვენა, რომ ასე მარტივად არ ნებდება. ალბათ რთული ზამთარი გველის და გამოწვევები არ გამოილება. მაგრამ ჩვენ უკვე ვიცით, რომ ამ გზას გავივლით, ისიც ვიცით, რა გვჭირდება ამ გზაზე. ერთმანეთის ნდობა, გაფრთხილება, სოლიდარობა და ერთიანობა. უნდა დავძლიოთ გაუცხოება, უარი უნდა უთხრათ სიძულვილსა და დაპირისპირებას. 2021 წელი ნდობის წელი უნდა იყოს. ყველას ქვეყნის შიგნით თუ გარეთ გილოცავთ ახალ წელს. გისურვებთ ჯანმრთელობას პირველ რიგში, მხნეობას, წარმატებებს და ერთსულოვნებას. ძვირფასო თანამოქალაქეებო, საქართველოს პარლამენტის სახელით გილოცავთ ახალ 2021 წელს. ეს წელი მშვიდობის, კეთილდღეობის და ჯანმრთელობის მომტანი ყოფილიყოს თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის. განსაკუთრებით ვილოცავ და მადლობას ვუხდი ჩვენი დროის გმირებს, ექიმებს, ექთნებს, პოლიციელებს, ჯარისკაცებს და იმ პროფესიის წარმომადგენლებს, ვინც პირდაპირ იყო ჩართული პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში. მათ ყველაფერი გააკეთეს სხვების სიცოცხლის გადასარჩენად. ახალ წელს ვილოცავ საზღვარგარეთ მყოფ ჩვენს თანამემამულეებს და აფხაზეთსა და სამაჩაბლოში მცხოვრებ ჩვენს დებსა და ძმებს. ერთიანი, ძლიერი საქართველო და ძლიერი საზოგადოება ჩვენი საერთო მიზანია. გასულმა წელმა გვაჩვენა, რომ პროფესიონალიზმით, ერთიანობით და სოლიდარობით შევძლებთ ყველა სირთულის დაძლევას, შევძლებთ ეკონომიკის სწრაფ აღდგენას, დემოკრატიის გაძლიერებას და უსაფრთხოების განმტკიცებას. მომავალი წელი, ისე როგორც არასოდეს, მოითხოვს ერთმანეთზე ზრუნვას და თანადგომას, უფრო მეტ სიყვარულს და მომავლის რწმენას. კიდევ ერთხელ გილოცავთ და გისურვებთ ბედნიერ ახალ წელს. ძვირფასო თანამოქალაქეებო, გილოცავთ დამდეგ 2021 წელს. ჯანმრთელობას და კეთილდღეობას გისურვებთ თქვენ და თქვენს ოჯახებს. გასული წელი მთელი მსოფლიოსთვის უჩვეულო და გამოწვევებით სავსე იყო. ჩვენ აღმოჩნდით ომში უხილავ მტერთან, რომელმაც გვაიძულა უარი გვეთქვა ჩვეული ცხოვრების რიტმზე. დაგვაკარგინა ძვირფასი ადამიანები. დიდ განსაცდელთან ერთად ამავე დროს 2020 წელი დიდი გადაფასებების წელიც იყო. როდესაც თითოეული ჩვენგანი დაფიქრდა ყველაზე მთავარ ღირებულებაზე, ადამიანის სიცოცხლესა და ჯანმრთელობაზე, რომლის გარეშეც არაფერს აქვს ფასი. რაც ყველაზე მთავარია, 2020 წელი იყო უპრეცედენტო სამოქალაქო პასუხისმგებლობის წელი, როდესაც სახელმწიფო და მოქალაქე ერთად დადგა გამოწვევების პირისპირ. უხილავ მტერთან ბრძოლას საკუთარი გმირები ჰყავს. ეს გმირები არიან ჯანდაცვის სფეროში მოღვაწე ადამიანები, ექიმები, ექთნები თუ სანიტრები, რომლებიც ამ წუთებშიც იბრძვიან ჩვენი მოქალაქეების გადასარჩენად. მინდა მათ მუდამ ახსოვდეთ, რომ ყველანი განსაკუთრებულად მადლიერები ვართ მათი. ეს გმირები არიან ის პოლიციელები, ჯარისკაცები, თვითმმართველობების თანამშრომლები, თითოეული ის საჯარო მოხელე, რომელიც მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დაუღალავად შრომობდა, რათა უფრო უსაფრთხო გარემო შეექმნა, უბრალოდ დახმარებოდა თითოეულ ჩვენს მოქალაქეს. წელს უჩვეულო გარემოში ხვდებით ახალ წელს, არ მართავთ საზეიმო ღონისძიებებს და მოკრძალებულად მხოლოდ ვიწრო ოჯახურ წრეში აღნიშნავთ ამ ყველასთვის, განსაკუთრებით კი ბავშვებისთვის საყვარელ დღესასწაულს. დღეს სწორედ ეს არის პასუხისმგებლობა ერთმანეთის, განსაკუთრებით კი ჩვენი ხანდაზმულების წინაშე. დღეს არ არის რაიმე ნიშნით დაყოფის დრო, დღეს მთელი ქვეყანა, მათ შორის პოლიტიკური თუ სამოქალაქო საზოგადოება, ყველა ერთად უნდა ჩავდგეთ სახელმწიფოს და საქართველოს მოქალაქის სამსახურში. ამას გვავალებს ჩვენი ხალხი. ეს არის მთავარი წინაპირობა იმის, რომ მომავალი წელი გამარჯვების მომტანი იყოს. მინდა მოგილოცოთ დამდეგი ახალი წელი თითოეულ ჩვენს თანამემამულეს, საქართველოში თუ მის ფარგლებს გარეთ, ჩვენს აფხაზ და ოს ძმებს. ჩვენ მხოლოდ მათთან ერთად შევქმნით საქართველოს უკეთეს მომავალს. ულოცავ ჩვენს პოლიციელებს, ჯარისკაცებს, მასწავლებლებს
საჯარო მოხელეებს, ყველას, ვინც დაუღალავად შრომობს ქვეყნის უკეთესი ხვალინდელი დღისთვის. ულოცავ ბავშვებს, რომლებსაც ასე ახარებთ ახალი წელი. ვულოცავ ჩვენს უფროს თაობას. მინდა იცოდეთ, რომ თქვენ განსაკუთრებულად გიფრთხილდებით. ერთიანობა დაგვაძლევინებს ყველა განსაცდელს და მიგვიყვანს ქართველი ხალხის დიდი ხნის ოცნების ახდენამდე. საქართველო დაიმკვიდრებს საკუთარ ღირსეულ ადგილს საერთო ევროპულ ოჯახში. კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ 2021 წელს, რომელიც იქნება უკეთესი მომავლის, ქვეყნის წარმატების, აღდგენის, განვითარების წელი. გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. სახელითა მამისათა ძაძისათა და წმინდისა სულისათა ყველას მოგესალმებით სრულიად საქართველოს უცხოეთში მცხოვრებ ქართველებს და ყოველ ადამიანს ახალი წლის წინაშე ვდგევართ დღეს ჩვენ ვიხსენებთ დავით წინასწარმეტყველის სიტყვებს მაუწყე მეუფალო გზაი რომელსაც ავიდოდე ითხოვდე და მოგეცეს თქვენ ეძიებდეთ და პოვოთ ირეკდეთ და განგიხოს თქვენ ჩვენ ვთხოვთ უფალს მშვიდობას სიხარულს ეს ცხოვრება ცვალებადია ჩვენ იმედით უყურებთ მომავალს ღმერთს უყვარს ადამიანის მოქმედება უნდა იყოს სათნო კეთილი ხეუფალო უმანიჭე მეგანს იცვის და ცოდვათა და რა განგითხვათ მისაჩემისა ჩვენ უნდა დავეხმაროთ ერთმანეთს კი არ უნდა დაუმძიმოთ ჯვარი გილოცავთ ახალ წელს და ქრისტეს შობის დასასრულს იმედი არ უნდა დავხარგოთ ჩვენთან არის ღმერთი და ოსვილი და გახარებული გამყოფოთ მამაზე ძიერმა